ჩვენ უნდა ვისწავლოთ საქართველოს მოსახლეობამ ყველამ არჩევნებზე წასვლა არის ჩვენი ვალდებულება. ვის მისცემთ ხმას, ეს არის თქვენი თავისუფალი ნება და თქვენი გადასაწყვეტი. მაგრამ არ წავალ არჩევნებზე, აი ასე ცივილურ სამყაროში აღარ შეიძლება აზროვნება. გაბრაზდით ყველაზე და ყველაფერზე, მიდით ბატონო და ნუ შემოხაზავთ. და გადახაზეთ ყველა და ყველაფერი. ისე როგორც ერთი დელეგატი გაგვიბრაზდა და ასე გადაგვიხაზა ორივე კანდიდატი. ხო? მაგრამ ხომ მიიღო მონაწილეობა კენჭისყრაში? ხო? ეს კარგია. აი ის რომ არ მიიღებ კენჭისყრაში მონაწილეობას და ვალდებულებას არ გრძნობ, ეს არის უფრო მიუღებელი ჩემთვის. უპირველეს ყოვლისა მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო წალენჯიხის საჯარო სკოლებსა და სკოლანდელ დაწესებულებებში დასაქმებულებს, რომლებმაც უკანასკნელი 3-4 თვის მანძილზე ძალიან დიდი ნდობა გამოუცხადეს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალ პროფკავშირს და ამ უმოკლეს პერიოდში 750-მა დასაქმებულმა გამოხატა სურვილი გაწევრიანების თაობაზე. მე მინდა მივულოცო თითოეულ წალენჯიხელ მასწავლებელს, ტექნიკური პერსონალის წარმომადგენელს, სკოლამდელი დაწესებულების დასაქმებულს, რომ დღეს წალენჯიხამ იზეიმა წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის აღდგენა. მინდა მივულოცო წალენჯიხას ის, რომ დღეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ჩატარდა ყველაზე დემოკრატიული არჩევნები, სამართლიანი, ობიექტური, რომ თითოეულმა კონფერენციის დელეგატმა მიიღო დამოუკიდებლად თავისუფალი გადაწყვეტილება. დღეს წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის კონფერენციამ 86-მა დელეგატმა მიიღო კენჭისყრაში მონაწილეობა და აქედან 54-მა ხმამისცა ქალბატონ თამარ კაკაჩი, რომელიც არის ახალგაზრდა ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. ჩვენ დიდი იმედებს ვამყარებთ წალენჯიხის მასწავლებლებზე, რომ ისინი რეალურად შექმნიან დასავლური ღირებულებების ეფექტურ ბრძოლისუნარიან ორგანიზაციას და გვაქვს იმედი, რომ მათ უხემძღვანელებს ასევე ახალგაზრდა, ახალბედა, მაგრამ ძალიან ენერგიული და სამართლიანი ლიდერი ქალბატონი თამარ კაკაჩია. რაც შეეხება ქალბატონ ზაირაშელიას, რომელმაც უმძიმეს პერიოდში დაიწყო მუშაობა წალენჯიხაში, ეს იყო 2013 წელი. ქალბატონმა ზაირამ ძალიან ბევრი შიდა გამოწვევები გამოიარა. ჩვენ შევძელით 2013 წელს და 160-მდე წევრი მოვიზიდეთ. მეტი შესაძლებლობა არ მოგვეცა, ვინაიდან იყო აქ ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან სხვადასხვა კერძო ინტერესებიდან გამომდინარე ხელისშეშლა, მაგრამ ქალბატონმა ზაირამ თავისი გულწრფელობით თავდაუზოგავად იმუშავა, რაც შეძლო იყო ის, რომ მთელი აი ამ უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში ამ წევრებს უწევდა გარკვეულ მომსახურებას. ეს იყო მატერიალური დახმარებები, ეს იყო ტრენინგებით უზრუნველყოფა და ასევე ექსკურსიების დაფინანსება. თუმცა ქალბატონი ზაირას მიმართ ჩვენ ქონდა გარკვეული რაღაც ისეთი ცოტა უფრო პრეტენზიები, ვინაიდან ქალბატონი ზაირას საქმიანობაში ის გულწრფელი იყო, მაგრამ ამ გულწრფელობაში იყო არაორგანიზებული და რაღაც გარკვეული ხარვეზები დავაფიქსირეთ. არ მივეცით თავს უფლება, რომ ერთპიროვნულად მიგვეყო გადაწყვეტილება და არ ჩამოვართვით წალენჯიხელ მასწავლებლებს არჩევანის უფლება. ჩვენ შეგვეძლო არ დაგვერეგისტრირებინა ქალბატონი ზაირა წესდების მოთხოვნების დარღვევების გამო, მაგრამ ჩვენ ის რეგისტრაციაში როგორც თავმჯდომარის კანდიდატი გავატარეთ და არჩევანი დაუტოვეთ სწორედ წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის კონფერენციის დელეგატებს. ორი კანდიდატურა წარსდგა და ამ ორ კანდიდატურაში თამარ კაკაჩიამ ხმის დიდი უმეტესობით, დიდი უპირატესობით მოიპოვა მხარდაჭერა. ჩვენ ასევე დღეს ვიმსჯელეთ საგანმანათლებლო სისტემაში
მიმდინარე საკითხებზე, ვიმსჯელეთ და ანგარიში წარვადგინეთ გაწეული მუშაობის შედეგებზე, რაც პროფკავშირმა იმუშავა და მასწავლებლების შრომითი სოციალურ-ეკონომიკური სამართლებრივი პირობების გაუმჯობესებას ემსახურებოდა და ასევე გავაცანი ჩვენი ორგანიზაციის ხედვა ჩალენჯი ხელ პედაგოგებს უკვე განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრის მიერ დაანონსებული რეფორმის თაობაზე. როგორია პროფკავშირის ხედვა და ამოკიდებულება რეფორმის ცალკეულ პრიორიტეტებთან მიმართებაში? მოვისმინეთ პედაგოგების მოსაზრებებით და ასევე ვიმსჯელეთ ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ საქართველოს კანონის დადებით მხარეებზე, თუმცა ამავე დროს იმ ხელის შემშლელ გარემოებებზე, რაც დღეს არსებობს, რომ კანონმა ეფექტურად იმუშაოს ჩვენს ქვეყანაში და მოწესრიგდეს სკოლამდელ დაწესებულებებში დასაქმებულთა მდგომარეობა. დღევანდელმა კონფერენციამ აირჩია წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის საკონტროლო სარევიზიო კომისია ხუთი წევრის შემადგენლობით და დღეს ასევე კონფერენციამ დაამტკიცა წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის ადგილობრივი საბჭოს შემადგენლობა, რომელშიც შევიდა ყველა პირველადი ორგანიზაციის არჩეული თავმჯდომარე. შესაბამისად ძალიან დიდი მეც მაძლევს 60 საგანმანათლებლო დაწესებულების 60 არჩეული პირველადი ორგანიზაციის თავმჯდომარე. ფიქრობ, რომ გუნდურად, ერთსულოვნად, სწორედ წევრის საჭიროებებზე მორგებულ გადაწყვეტილებებს მიიღებს ადგილზე და იქნება წალენჯიხის საქმიანობა საკმაოდ პროდუქტიული, შედეგიანი. ასევე დღეს აირჩიეს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის ყრილობის დელეგატები. ჩვენი წესდებით განსაზღვრული კოტების მიხედვით 750 წევრზე წალენჯიხის ორგანიზაციას მიეცა შესაძლებლობა აირჩია ხუთი დელეგატი არჩეულია ყრილობისათვის და მე ბოლოს ვიტყოდი, რომ მადლობელი ვარ სოციალური პარტნიორების. მინდა მადლობა გადაუხადო თითოეული საჯარო სკოლის დირექტორს, რომლებმაც მისცეს შესაძლებლობა ჩვენს წარმომადგენლებს, ვიცე-პრეზიდენტს ნათია კორძაძეს, საორგანიზაციო დეპარტამენტის უფროს მაია ესებუას, რომ პედაგოგებთან შეხვედრები წარემართათ სკოლებში. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროს ქალბატონ ლირაღურცკაიას, რომელმაც მოქმედი კანონმდებლობის საერთაშორისო ნორმების მოთხოვნების სრული დაცვით ითანამშრომლა ჩვენთან მთელი აი ამ დაძაბული წლების განმავლობაში და დღესაც გამოთქვა მზაობა, რომ მზად არის იყოს სოციალური პარტნიორი. მინდა მადლობა გადაუხადო სკოლამდელი დაწესებულებების გაერთიანების დირექტორს ქალბატონ ნატოს, რომელიც აგრეთვე ხელს გვიწყობდა გაწევრიანების პროცესში მხოლოდ და მხოლოდ იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ არ შეეზღუდა დასაქმებულის არჩევანი და მიეცა დასაქმებულისთვის უფლება თავად მიეღო გადაწყვეტილება სურს თუ არა პროფკავშირის წევრობა. და ასევე ქალბატონმა ნატომ გამოთქვა შემდგომი თანამშრომლობისათვის სრული მზაობა. მე მინდა მადლობა გადაუხადო სამეგრელოს რეგიონის რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლებს. ესენი არიან პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის მარტვილის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, სენაკის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, ჩხოროწყუს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარე, ზუგდიდის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, ხობის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, რომლებმაც სოლიდარობა გამოუცხადეს და მხარდაჭერა დღეს წალენჯიხის რაიონულ ორგანიზაციას და ასე ერთიანი შემადგენლობით მთელი დღის განმავლობაში ესწრებოდნენ კონფერენციის მუშაობას. მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ ამ დელეგატს, თითოეულ თავმჯდომარეს, რომელმაც დღეს სრული ნდობა გამომიცხადა, სრული მხარდაჭერა ამ საპასუხისმგებლო საქმეში, მათაც ვინც სუბიექტური მიზეზების გამო არ გამომიცხადა ნდობა. მე თითოეულ მათგანს ვუწოდებ თანამშრომლობის ხელს. ჩემთვის უმთავრესია გუნდური მუშაობის პრინციპი, თანამშრომლობა, სამართლიანობა და ობიექტურობა. მე მჯერა
ერთობლივად, ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ დასახული მიზნებისა და ამოცანების განხორციელებას და შევქმნით ისეთ რაიონულ ორგანიზაციას, როგორც შეესაბამება და შეეფერება თანამედროვე გამოწვევებსა და მოთხოვნებს. გმადლობთ.